Tavari ახეს გუნდი წარმოგიდგენთ. Საქმისკურში არიან თვალყურს ადევნებენ. სალომე ზურაბიშვილი ყოველდღიურად იღებს ინფორმაციას ადვოკატებს კი თვალში ამხობლობაში აქვს. ერთი იქნება საჯელის მოქმედისგან გათავისუფლება და ალტერნატიული სახით შეთავაზებთ სასამართლო საჯელის გადავალებას. პრეზიდენტი და სასამართლო სისტემა ვინ მისცემს მიხეილ სააკაშვილს გადარჩენის შანსს? Galadze, Liluașvili, Mamațașvili, Gregori Kerem, Zbizina Ivanișvili, criticul imediat, Sina Ahmedek, Tavis Kulelaze, Gavlini, Antipiros. Saakashvili, sicăsule criticul, zvarze, sadism de țame, baieti, mebi, oțnevis politica, sputini, sada Ivanișvili, zimzeul, snimar, foaf, sa sveru, zebnia. Gata, vi sunt de sang, gata, va de sarjeli. Mihal Saakashvili, sa pe o cate, pe hol, sa sa marflos, am șom, domnul, de primar tauen. Maria Bjiškarian, iz gundis, mier, m-am zate, buri, sa medicină, da, suna, am de nume, indien, am zime, diagnos, moi, sau, probabil, mi-a dat uitat, mi-a jau, de bun, spati, mroba, al unde șeu, de sang, minimum, ma sa, un alot, sau, vorgare, ți-a spus, pleba, unde mi se. Da, sa, ca tol, smesame, prezident, i-a dat Ukraini, smokalake. Mihal Saakashvili, domare, obi, șesahep, șefadra Maria Bjiškarian, Ukraini, sa. Mesame prezidentis sicoțchlis gadasarchenat sakhalkho damtsveli aktivobas tkhovs mokhmet prezidents. Nino Lomjarias dges khonda komunikatsia Salome Zurabishvilis ofistan irkova rom prezidenti qovoldghiurad ighebs informatsias Saakashvilis mdgomareobis shesakheb. Tumtsa ras gadatsqvet Salome Zurabishvili amdromde gaurkvelia akhla qvela pirlol rikshi sasamartlos gadatsqvetilebis moldinshia. Chven jurnalisti Natali Jakhutashvili shemogvirteba temis detalebit pirdapir etershi. Natali, ra molodini arsebobs khvalistvis rogor ganvitardeba movlenebi? Tiah didi albatobit advokatebi ukve khval mimartaven sasamartlos shuamdgomlobit Mihail Saakashvilistvis sasjelis gadavadebis an sasjelisgan srulad gatavisuplebis motkhovnit aseve khval dilis 11 saatze sagangebo briefingia chanishnuli tsentr empatiashi tumtsa jerjerobit utsnobia ra skandaluri informatsias gaashgherebs Mariam Jishkariani sakartvelos mesame prezidenttan dakavshirebit dges ki zustad 1 saatis ganmalobashi imqopebodnen empatias tsarmomadgenlebi Ukrainis saelchoshi ekspert ები ხვდებოდნენ უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელს და დიპლომატს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. აუდიენციის დასრულების შემდეგ ცენტრ ემპათიის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ ანდრეი კასიანოვი შეშფოთებულია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობით. უშუალოდ უკრაინის საელჩოს დღეს ოფიციალური განცხადება ამ საკითხზე არ გაურცელებია, თუმცა უკრაინელი პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ ირაკლი კობახიძის გუშინდელ ცინიკურ განცხადებას მიხეილ სააკაშვილთან და იულია ტიმოშენკოსთან დაკავშირებით. Მეტი დეტალი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Mariam Jishkariani, Ukrainis saelchoshi Mikhail Saakashvilis diagnozze samsjelod mivida. Shekhvedra Ukrainuli mkharis initsiativit dghis meore nakhevarshi shedga. Tsentr empatiis ekspertebma elchis movaleobis shemsrulebel Sakartvelos mesame prezidentis mdgomareoba detalurad gaatsnes. Dakhurul kars migma diplomatma ekspertebisgan kidev ertkhel moisminia rom am pirobebshi dapatimrebuli prezidentis gardatsvaleba nebismier drosa mosalodneli da autsilebelia misi dauqovneblivi transporti საზღვარ გარეთ. Როგორც ირკვევა, ანდრი კასიანოვისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა. Მივაწოდეთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და ჩვენი მოსაზრებები და ჩვენი დასკვნები იმის თაობაზე, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე, განიცდის გაუარესებას და მოსალოდნელია ადამიანის გარდაცვალებაც კი, თუ კი არ იქნება დროულად მიღებული ადეკვატური ზომები. Და ეს ადეკვატური ზომები ჩვენ მიგვაჩნია და ყველა ჩვენ ექსპერტს, მათ შორის უცხოელ ექსპერტს, რომ არის მისი გაყვანა სასწრაფოდ რაიმე დიდ კლინიკაში. ძალიან შეშფოთებული არიან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიიღებენ ადეკვატურ ზომებს. ელჩის მოვალეობის შემსრულებელ ძალიან დაინტერესებს დეტალურად ჩაიწერა ყველა ჩვენი მათ უფროსა ჩვენი პასუხები მის კითხებზე და როგორი რეაქცია ექნება, მან თქვა, რომ ის არ მოელოდა ასეთ სიმძიმის მდგომარეობას. მისი შანსები ეხლა დამოკიდებული იმ შინაგან ორგანოებზე, რომლებიც ჯერ კიდევ ცირედ მუშაობენ, მაგრამ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძიმდება ყოველდღიურად და სადემდე მიგყვანს და რა ტემპით მოხდება ეს დამძიმება, ჩვენთვის უცნობია.
Mihail Saakashvili sakitxze sakartvelos prezidenttan konda komunikatsia sakhalkho damtsvel Sirkova rom Salome Zurabishvili da administratsiis tsarmomadgenlebi sistematiurat khvdebian im ekimebsa da ekspertebs romlebits mesame prezidentis ekspertizashi arian chartuli. Nino Lomjaria adasturebs rom prezidentma kargad itsis ramdenat kritikulia Mihail Saakashvilis mdgomareoba. Salam, Zurabishvili, mi-ați dat informația, ce-mi situația ce tabăci de lebe, bișe să hai, da informația, rațo, nahe, viva medși, da, m-am mitrarom, aris, situația contact ops, halbata magaciș care este organizația asta, să acum scurși orient, val cursa de unebe, mi se jamtul, vis comare, va, triton, i ca uri, echime, vis da scunitați, masa, negativ uri, situația dinamica, da, are cațile, vis sunt comare, va și, vitre și coramte nimetui să înfundați. Magali temperatura de țneva, zonis clebis șeukceva di procesi, atropirebuli marțhena heli, esism țire di ceamonatualiarat, mesame prezidenți amdrom de ațuheps, echime biucot febia, verat genen gamumțo, mize zeps de vera herheben, misim dgomareobis gaum jobesebas, Mihail Saakashvili culau țolit regimzea, isevucer zgadat gileba da sau bari. Ce vom da tramezi ce avite asta, ea este și temperatura. Și a gatripului galeului arvici. Cu coala pe rodidia, ca e fa la rața patare pe mongol, pe și tru mai întâi, e tot așa. Pați când a hei de horul, vegar cu baroc, sa e tot într-o sula, a cheți lui. Mesec a fsenept Mihail Saakashvili Sertert Megobars, Iulia Timoshenkos, რომელიც ციხიდან გამოვიდა კალიასკით, მანამდე იყო უამრავი სიმულაცია ეტლით უკაცრავად, გამოვიდა ეტლით და ეს იყო მისი პირველი და ბოლო გამოჩენა ეტლით. Mihail Saakashvili-ის მძიმე მდგომარეობა დაუჯერებელია ქართული ოცნების თავმჯდომარისთვის. Ირაკლი კობახიძემ საქართველოს მესამე პრეზიდენტის შემდეგ იერიში უკრაინის პრორუსი პრეზიდენტის პოლიტპატიმარ იულია ტიმოშენკოზე მიიტანა. კობახიძის ცინიკურ განცხადებას ტიმოშენკოს თანაგუნდელები გამოეხმაურნენ, რომლებმაც პირდაპირ თქვეს, რომ კობახიძე კრემლის რიგითი მარიონეტია, რომელიც მზადაა ნებისმიერი სიბინძურე რუსული დირექტივების მიღებისთანავე გააჟღეროს. Партии грузинская мечта у Ираклия Кабахидзе. Ირაკლი კობახიძე ახალგაზრდა პოლიტიკოსია, რომელსაც დიდი გამოცდილება არ აქვს. ქართველი მამაკაცები ქალების მიმართ დიდი პატივისცემით გამოირჩევიან და საკუთარ თავს სისულელის თქმის უფლებას არ აძლევენ. პოლიტიკოს, რომელიც ქალებს მსგავსი ტონით საუბრობს, პოლიტიკაში მომავალი არ აქვს. ირაკლი კობახიძე მიხეილ სააკაშვილზეც კი ცუდად საუბრობს. როგორ შეიძლება ადამიანზე, რომელიც ჩენი ქვეყნის პრეზიდენტი იყო, ასე ისაუბრო? ეს მთელი ერის შეურაცხყოფაა. ადამიანი, რომელიც მსგავს შეცდომებს უშვებს, შორს ვერ წავა. ფიქრობ, მის უკან გარკვეული ავტორიტეტის მქონე ან მაღალი რანგი ადამიანი დგას, რომელსაც შესაძლოა პრორუსული იდეოლოგიები ამოძრავებს. ზუსტად მსგავს ადამიანებს ყავთ ისეთი პოლიტიკოსები, როგორიც ირაკლია და რომლებიც მზად არიან სიბინძურე ნებისმიერ დროს გაახმოვანო. Ფიქრობ, ქართველი ხალხი კარგად უნდა დაფიქრდეს, ვიდრე არჩევანს გააკეთებს ისეთი პოლიტიკოსების სასარგებლოდ, რომლებიც ყოველი ფეხის ნაბიჯზე იტყუებიან. ეს ეხება საქართველოს პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს, რომელიც ავრცელებს დიდ ტყუილს უკრაინელი პოლიტიკოსის იულია ტიმოშენკოს შესახებ. დიდი სიცრუე იწვევს დიდ უნდობლობას. ირაკლი კობახიძეს არაფერი ესაქმება პოლიტიკაში, რადგან მატყუარების ადგილი არაა პოლიტიკაში. მან დღეს ერთი მიზეზით მოიტყუა, ხვალ უფრო ფართო მიზნებისთვის სხვა ტყუილს იტყვის და საერთო ჯამში მოატყუებს ქართველ ხალხს. დიდი ალბათობით თქვენი პოლიტიკოსი კრემლის მეთოდებს ამუშავებს და ცდილობს პუტინის რიტორიკის გათეთრებას. Ქართულ ოცნებას არგუმენტები, რომ ამოეწურა ფაქტია. მართველი პარტია ვეღარ უგულებელ ყოფს მიხეილ სააკაშვილის კრიტიკულ მდგომარეობას. თუმცა ახლა ხელისუფლება ისრების გადატანას ოპოზიციის მისამართით ცდილობს და საკუთარი პასუხისმგებლობის აღების ნაცვლად მესამე პრეზიდენტის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობას ოპონენტებს აკისრებს. ოპოზიცია კი სალომე ზურაბიშვილს სასწრაფო რეაგირებისგან მოუწოდებს და მიხეილ სააკაშვილის შეწყალებას დაუყოვნებლივ ითხოვს. Saakashvili, ბრძოლის იარაღი კი არა, მეცაც გეტყვით. Ინსტრუმენტია ჩვეულებრივი. Მათი დავალებების მიმცემების ხელში. როდესაც არც ერთი გეგმა არ გამოვიდა და ყველა ჩავარდა, დაუბრუნდნენ ბრძოლის პირველ იარაღს და ინსტრუმენტს კვლავ მიხეილ სააკაშვილს. იგი იყო სპეციალური გადასხმის ქვეშ, რომელიც მე მგონი თუ არ ვცდები კალიუმი და ძალიან დიდი რაოდენობის წამლებს იღებს. არავითარი მკურნალობის უარი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან არ დაფიქსირებულა და მე ვარ ამის მომსწრე პირადად. ამიტომ შესაბამისად თუ საქართველოში
მისი მკურნალობა შეიძლება მაშინ რატო ჩამოყავთ უცხოელი ექიმები? ძალიან ლოგიკური კითხვა. მე შემიძლია მხოლოდ კიდევ ერთხელ მოუწოდო საქართველოს პრეზიდენტს, რომ იმოქმედოს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სახელმწიფოს საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ქართული უცნობისგან განსხვავებით მას კარგად ესმის, რა უმძიმესი შედეგის მომტანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის სააკაშვილის ჯანმრთელობის შემდგომი დამძიმება და შესაძლო გამოუსწორებელი შედეგი. ამიტომ მისი მხრიდან ამ შემთხვევაში პოლიტიკური განაცხადი იქნება შეწყალების უფლების გამოყენება. ხვალ მიხეილ სააკაშვილის საკითხზე ცენტრ ემპათიაში საგანგებო ბრიფინგია ჩანიშნული. ჯერჯერობით უცნობია, რა სკანდალურ ინფორმაციას გააჟღერებენ ექსპერტები. ადვოკატები კი სასამართლოში შესატანად მიმართვას უკვე ამზადებენ და სავარაუდოდ ხვალვე დააყენებენ შუამდგომლობას. შეჩერდება თუ არა პროცესი ნაციონალურ მოძრაობაში, მთავარ ოპოზიციურ პარტიაში, რომელიც გამალებით ემზადება ახალი თავმჯდომარის ასარჩევად, არჩევნების გადადებაზე ალაპარაკდნენ. ეს ინიციატივა ჯერჯერობით მხოლოდ სამუშაო ჯგუფში გაჟღერდა და მოტივად მიხეილ სააკაშვილი დასახელდა. პარტიის რამდენიმე გავლენიანი წევრი მიიჩნევს, რომ ახლა არა არჩევნების დაში და კონკურენციის, არამედ მესამე პრეზიდენტის გადარჩენაა დღის ეს რიგის მთავარი ამოცანა და მთელი ენერგია ამ მიზნისკენ უნდა იყოს მიმართული. თუმცა ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილის გადარჩენის ამოცანა ბოლო ერთი წელია უცვლელად დგას დღის წესრიგში. ამ ფონზე განსაკუთრებით საინტერესო ხდება თავად მთავარი კანდიდატების და მათი გუნდების წევრების პოზიცია არჩევნების გადადებასთან დაკავშირებით. რას ფიქრობენ ნაციონალურ მოძრაობაში, უნდა შეწყდეს თუ არა პროცესი? დეა მამისეიშვილი გვერდება ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში. პრინციპში აზრი ამ შემთხვევაში ცოლად იყოფა. ნაწილი ამბობს, რომ არჩევნები უნდა გადავადდეს და შემდგომ ჩაინიშნოს, როდესაც გადაწყდება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებული პრობლემები და ახლა უდროა განახლებისთვის პროცესის დაწყება მთავარ ოპოზიციურ პარტიაში. ნაწილი კი ამბობს, რომ პროცესი ისედაც დაწყებულია და ახლა არჩევნებზე მსჯელობა თუ არჩევნებისთვის სამზადისი არ უნდა შეჩერდეს და ბოლომდე კანდიდატები უნდა დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და ასე გაირკვეს, ვინ ხელმძღვანელებს მთავარ ოპოზიციურ პარტიას. ამ საკითხზეც არ არსებობს კონსენსუსი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მოსაზრება გაჟღერდა და პოლიტსაბჭოს ფორმატში ალბეთ განიხილავენ ამ საკითხსაც. პოლიტიკური საბჭო კი იტყვის საბოლოო სიტყვას, როდის უნდა ჩაინიშნოს არჩევნები და ამ შემთხვევაში რომელი დრო არის სწორი პარტიული განახლებისთვის. სამუშაო ჯგუფის შეხვედრა ნაციონალური მოძრაობის ოფისში დასრულდა რამდენიმე წუთის წინ. დღეს ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ეს იყო ბოლო შეკრება და ამის შემდგომ მსჯელობას უნდა გადაენაცვლებინა უკვე პოლიტსაბჭოზე, თუმცა ხვალ კვლავაც შეეკრებება სამუშაო ჯგუფი, როგორც თავად გვეუბნებიან, არის დარჩენილი რამდენიმე ტექნიკური საკითხი, რაზეც უნდა შეჯერდნენ, მაგრამ ამ ჯგუფის წევრები დღეს ამბობდნენ, რომ გარკვეული მიმართულებით არსებობს პოზიციების დაახლოების შესაძლებლობა. ბლოკჩეინსა და ფეისბუქ შორის ჯერ არჩევანი ისევ ვერ გააკეთეს ჯგუფის წევრებმა. ასევე სადავოა საკითხი, ღია უნდა იყოს თუ ფარული კენჭისყრა, თუმცა სავარაუდოდ ხვალ უკვე გავიგებთ. ერთი ვერსია წარედგინება პოლიტსაბჭოს, თუ ორ ვარიანტს შორის მოუწევს უკვე ამ პოლიტსაბჭოს არჩევანის გაკეთება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს გუნდში აი ეს 100-ს სხვადასხვაობა არის, სხვადასხვა კანდიდატები დარეგისტრირდებიან და იქნება საარჩევნო კამპანია, ბუნებრივია ყველა თავის ას სიტყვის, რაც ბევრისთვის ცოტა უცხო და უცნაურია, ბევრი ამას დაპირისპირებას, ზოგს უხარია და განხეთქილებას და ასე შემდეგ არქმევს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, საბოლოო ჯამში მე ფიქრობ და ამას ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი იზიარებს, აქედან ამ პროცესიდან ნაციონალური მოძრაობა ძალიან გაძლიერებული უნდა გამოვიდეს. შესაბამისად ამისთვის არის აუცილებელი, რომ თავმჯდომარე, რომელიც იქნება არჩეული, მას ჰქონდეს მაქსიმალური მანდატი ჩვენი ამომრჩევლების მხრიდან. არჩევნების გადადების საკითხი არ განხილულა, ყველა თანხდებით, რომ პარტიის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ არჩევნების თარიღი დროულად განისაზღვროს და დამთავრდეს ეს შიდა პროცესები. იმავდროულად ჩამოყალიბებული ვართ, რომ საარჩევნო კამპანია უნდა გაგრძელდეს 3-4 კვირის განმავლობაში და სად დეკემბრის ბოლოსკენ ჩვენი სურვილი არის, რომ ეს პროცესები დასრულდეს. კანდიდატის რეგისტრაციის პროცედურაზე ჩამოყალიბდით, საარჩევნო კომისიის წევრების შემადგენლობაზე ჩამოყალიბდით. შეიძლება მცირე განსხვავებები იყოს, რომელიც უახლოესი ხვალინდელი სტომისათვის კიდევ ერთხელ დაზუსტება. ერთის ყვით ძირითადი საკითხები შეთანხმებული არის, მათ შორის პლატფორმების შეჯერება და ფეისბუქის და ბლოკჩეინის პლატფორმების ერთობლივ გამოყენებაზეც დღეს საბოლოოდ განვიხილავთ კიდევ შტაბებში და კიდევ მივიღებთ ხვალგადაწყვეტილებას. ხელოვნური დაბრკოლება ამ პროცესს არ ექნება, ეს ხალსახაა.
Camurit, suaha, grea, arapti s-ar șeizleba. Mistmarom, esakit, hidras, echlarom, șeizleba, este procesul intrinat, gadai dosanaj, amaze, echa, saubari, nabdua tarpopila, arts candidate pe șoris, samușau džgupit, care nici tot, ali, nakti urat, mușau, da, pakti urat, da, srula, mușau, da, ce am țiredi. Tehnicuri sakit hebi romusat, ce ne hlagau divart, ce ne hlagau divart, principiul 4. Sakit hebi muza debulia, imisatus rom. Polisapcioze, ihos ganhiluli, da, polisapcioze, kenci ucaros, rig, sakit sadat ce tahme va veri mohta, pirulegi, ragat, mamă, de seheba, hmismicemis parul obasatus, kasadjaro obasoris, anuvali, certet, mișelovani sakit hea, ce mi gadnu sahedan, albat, impirași, șesas de velik neba ucaci, nișno, polisapcioze. Aristoare ახლა ori drăcurile bebistuise este să cât chiaris să da voda amii martule bicuade scoamos să zrebe biect ertiani naționaluri modrobis eurob scoile tanhăm de barom gana chlebaris să cire tumța ase vă coile tanhăm de barom ახლა număr piruele amuțan aris Mihail Saakashvili sițoț chlescaidar cena grevan delișe chodraris da srule buli tumța hual samușa ojgu pise ușei grebeba polit sapciocit didi albat obit momdevnu cuiris da sațgășit cai nișneba. Didi madloba de amami seișuili sau obrobda naționalul muzrăba și mindinare procese bișe sahib. Samokalako sazogadoebis protesti khelisupleba samtsutebshi mokalakeebi Tbilisis tsentrshi Kaha Kaladzis akhali saakhazlo sloganis gasaprotesteblad ikribebian. Dedakhalakis merma Tbilisi mshvidobis khalakat gamoatskhada rats gansakutrebit gamaghizianebeli aghmochnda rashistebis agressiis gamo. Ukrainashi omis atobit daupuli kartvelis okupirebul territoriebze Kremlis gavlenis zrdis da sakartvelos sul upro mzardi rusuli damokidebulebis fonze mokalakeebi michneven rom mshvidobaze saub bari minimum uadgilua. Tumca tavat Kaladzes, romlis saphegburto kariera Ukrainastanaa dakavshirebuli da tsesit Ukrainashi bevri megobarits unda qavdes, es slogani uherkulobas ar ukmnis da arts mis shetslas apirebs. Sore da amitom akhla Tbilisis mtavar nazvis khestan samokhalko aktivistebi arian shekrebili da sagangebo ganzkhadebas aketeben. Guga Maisuradze imqopeba matsan ertad ukve meore dgea da is pirdapir etashi gvertveba. Guga aktsiis monatsileebma da protestis monatsileebma Mă gândesc, Moismines, Kaladzis pasuhi, rogoric neva mati reacția. Chiar mat reacția, s-a făcut anunțat movisment. Pridă pe rețea și ce am cofă bitau s-a bismuit moidan zei s-a rist. Kala care sunt tavari, nazus că da, cu ce am sub analist ați adam șuido bis kala care romelit gădat pe telebat. Ușin mi irot pe lisis mervaram și s-a rist a hat s-a gani. Rachte bat gizerom, bai ce am tacarian mo kala care bi. Șegre bile bi transparente bi. Chiar și usa martlo bi sau se kala care corupție sau se kala care kiev și umiam șuido bararis. Pe lisis mers axene ben am kala pe romelit savara udut tavis. Damas, nați-l obrișe zgudule, tavis s-a bismuit Mozdraoba, și negă să facă de samisul mobilizației, ce e imșneva. Da, Karian, aram holot samo ca la activiști, da, mo ca la kebi, aram politicos, da, biscuișe, mo uite, na maxie, zahla meșevit, da, birom, baton David Dos, ca uisa, obro, rusa, vior, istam, tu znebels, airtels. Baton David, ca și se va kim kofe, bigușini, ca și dare, vidim si reacția, ahla, e mo ca la kebi, upro, arbatarie, na maxie, ze, ra, arist, cu enimot, hona, kide, irthel, rom, gava, žiro, ta, buxtan, sa zuga, da, bas. Veni mot, hona, kide, irthel, is slogani, rad, ce mo ktava za meria, mari Soliad miugebeli, is hop sazogadoebas, is aris euratskopeli. Chveni mozume eristvis, is aris euratskopeli mteli civilizebuli samqarostvis, rotsa tel soplioshi zanzarebs bombebi, ibombeba chveni megobari khalkhi, romelis archuki ak, tarqali ak, sitsiveshi uzleben da ibrzvian. Chvenive tavisplebistvis, imetoro mati gamarjveba chven saerto mterze, romelsats ase veqavs okupirebuli chveni mesameti kveqnis, kho? Chveni gamarjvebats ari da amdro chven laparakov da nishnis mog Eu ne vitru turbe cu întâi și doba copila, da ma grebi uar. Ezari zalian și urat copili, zalian miuge beli, da ca sada sim da bule, ce mi s-a zrit. Va paru să zic, erti tu tit mai minda gitrat, ro cuen, gada tu te tur, da ca sa garco ultila nabigi, gada tu gada și tavaze băga, uke tot merias, ro cuen guax, da ca sa variante, vi alternativuli, hazga usora tu ake de tamas ro. Procedurulat, balde bule ba, ca rebuli maciori, cuen halak, cuen merias ro. Democratiul procedură vitic neva garco uli, da ca sa mecanisme bi romel. Sajero interesi, ar să-ți gahorțele. Magalitul șorsul ar să-i uite, e o lapara gimaze, lurgi autobuse, e creba tu, toane autobuse, gamochit hoigo. Andros, aset sajer borul tu sakit, zezagat, da hurul cars mi mahteba home, am de inteli, au cam slogane, bișemu și eva, da vigat pe iar și kevi, da gata sa-ți tauazobe. Amito, ce nit ho, na, drez dava sa helem, ce nit ho, tauaze bas, e creba albat, ho, ce tauaze bas, dro, arist, hra, de kevram, de ramde, sami chartone, surle sakmare, se, mi-i gamochit ho. Mohte sa zo
საზოგადოებაში და გამოიკეთოს რომელი უფრო მოსწონს საზოგადოებას. ეხლა თქვენი შეთავაზება. თუ აღმოჩნდა ჩვენი შეთავაზება, აი ჯარჯის იდეა არის მეორე დამფუძნებლის რუსთავი ორის რო დაერქვას სიტყვაზე რამდენიმე გვაქვს, მაგრამ ნუ ერთ-ერთი არის ევროპული ქალაქი. ანუ ლაპარაკი იმაზე რო ხაზი გაესვას რო ჩვენ გვინდა ევროპაში, ჩვენ ვართ ევროპის ნაწილი და შესაბამისად სოლიდარობა არის გამოცხადებული იმ ოჯახთან, რომელიც დღეს იბძვის მეორე მხარეს რუსეთის და მხარს უჭერს უკრაინას. მე მგონია რომ ესეთი ლოზუნგები, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ეს დღე ჩვენი უნდა იყოს. იყოს სხვა ვარიანტებიც და ვნახოთ. ფარავდ მერიამ შეესთავაზოს ალტერნატივა საზოგადოებას. მერიამაც და საზოგადოებაში დარწმუნებული ვარ უამრავი წერდება იქნება და მოდი საზოგადოებამ გადაწყვიტოს რაჯობია. იქნებ ისეთი მივიღოთ რომ არ დავყოთ საზოგადოება და როგორ დაგპირდა თავის დროზე როცა არჩევნებში გამარჯვა მერმა და თქვა რომ იქნება ყოლას მერი, იქნებ დაყოფის მაგერად რამენერად ეს ფუნქცია შეასრულოს და ამ საახალწოდ დაყოფის და დაპირისპირების მაგერად რაღაცნაირად გავერთიანდეთ. თქვენ დღეს მოუსმენთ მე ეს კახკალდას რომელსაც ახსნა რომ ეს არ იყო პოლიტიკო, არ იმალებოდა პოლიტიკური მესეჯი, არ იმალებოდა პროპაგანდისტული ხაზი მშვიდობის ქალაქში. თუმცა მაინც პოლიტიკური განცხადებები გააჟღერა და გააგრძელა. რა თქმა უნდა გააგრძელა პოლიტიკური, მაგრამ მაგას თავი დაონებოთ. ხო ხედავს რომ თუ მას არ უნდოდა პოლიტიკური გამოვიდა და საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა ეს დაინახა პოლიტიკურ მესეჯად. ხო შეიძლება ამ შემთხვევაში რომ როცა ქალაქის მერი ხარ და თვლი რომ პასუხისმგებლობას იგებ რაღაც პროცესებზე, დაფიქრდე ამაზე და რაღაცა ვარიანტი კი არ უნდა გაჯიქდე და რაღაცა იმას აკნა პრინციპული გადაწყვეტი, მაგრამ სამწუხაროდ ეს მესეჯი ძალიან კარგად ხვდებით ჩვენს უყოლაი რომ შემთხვევითი არ არის, ეს არის ომი გინდას გაგზელება, ეს არის პროპაგანდის გაგზელება და თავს ნუ იტყუებენ იმით რომ ვითომ ეს სრულიად შემთხვევითი არის ჩვენ დაგვერქვა შვიდობის ქალაქი. გლობალ თქვენ უსმენთ დავით ვალს რუსთავი ორის ერთ-ერთი დამფუძნებელს, ასეთია სიტუაცია თავისუფლების მოედანზე, სამოქალაქეები, სამოქალაქო აქტივისტები, პოლიტიკოსები შეიკრიბნენ, აპროტესტებენ თბილისის მერის გადაწყვეტილებას, რომელმაც შვიდობის ქალაქად გადააკეთა საახალწლო ლოზუნგი და მეტიც მათ აქვს შეთავაზება რომ ეს ლოზუნგი გადააკეთეს ევროპულ ქალაქად, ანუ თავად მერიამ წარადგინოს რამდენიმე ვარიანტი, რომელსაც მოქალაქეები აირჩევენ, ნახოთ რა იქნება მერიის პასუხი ყოველ შემთხვევაში ასეთია ვითარება ახლა თავისუფლების მოედანზე. დიდი მადლობა გუგა, ეს იყო გუგა მაისურაძე თავისუფლების მოედნიდან. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს თბილისის მერია, შეცვლის თუ არა ამ მინიმუმ არასოლიდარულ გზავნილს და სლოგანს თბილისის ცენტრში. ოცნების პროპაგანდა საბჭო ურ სტილში. ყველა ვინც ბიძინა ივანიშვილს ოლიგარქს უწოდებს აგენტია. ქართულმა ოცნებამ ივანიშვილის გადასარჩენად კიდევ უფრო აგრესიული კამპანია წამოიწყო. ანა ფოტიკას მიერ ევროპარლამენტში ჩატარებულმა საერთაშორისო კონფერენციამ, რომლის ბანერზეც მხოლოდ ერთი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი იყო გამოსახული, ოცნების ლიდერებს წონასწორობა დააკარგვინა. ირაკლი კობახიძემ სტილს არ უღალატა და ევროპარლამენტარები, რომლებიც ბიძინა ივანიშვილის რუსულ კავშირებს ააშკარავენ მეორე ფრონტის გახსნის მცდელობასა და ქვეყნის მტრობაში დაადანაშაულა. ჩვენო ჟურნალისტმა ნინო სამყურა შულმა მოისმინა დღეს ოცნების ლიდერების განცხადებები და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, დღეს შენ ასევე ესაუბრე ევროპარლამენტარებს, აპირებენ თუ არა ისინი ამ თავდასხმების პირობებში საკუთარი პოზიციის შერბილებას? ეხა არც ერთ შემთხვევაში არაპირებენ რომ მათ შეიცვალონ თავიანთი პოზიცია ევროკომისიას თუ ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურებს. ყველას ექნება ერთი და იგივე პოზიცია, ეს არის პოლიტპატიმრებთან მიმართებით, ეს არის დეოლიგარქიზაციის კანონთან მიმართებით და საერთოდ 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით, რადგანაც ეს ყველა მათგანი ხასგასმით ამბობენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რომ როდესაც საუბარია 12 რეკომენდაციაზე ევროკომისიის მხრიდან, რომ ქვეყანა მიიღოს ევროკავშირისგან სტატუსი, აუცილებელი არის, რომ 12-ვე რეკომენდაცია შესრულდეს ზედმიწევნით. თუ ერთ-ერთი მათგანიც მაინც არ შესრულდება, მაშინ საქართველოს ეს რეკომენდაციები არ ჩაეცვლება შესრულებულად და შესაბამისად ქვეყნისთვის არ იქნება კარგი შედეგი დამდგარი, მაგრამ ქართული ოცნებისთვის კატეგორიულად მიუღებელია ის საკითხი, რომელიც ახება დეოლიგარქიზაციას. მართველი პარტიის წევრები პირდაპირ გადადიან თავდასხმაზე იმ შემთხვევაში, თუ ბიძინა ივანიშვილს ვინ მიახსენებს და იტყვის, რომ მისი არაფორმალური მმართველობა ქვეყანაში უნდა დასრულდეს. არის რაღაც გლობალური ომის პარტია, რომელსაც საქართველოში უნდა მშვიდობის დარღვევა, მეორე ფრონტი. ისევ შეთქმულების თეორია, ისევ მოგონილი მეორე ფრონტი და ჩვეული რიტორიკით თავდასხმა სტრატეგიულ პარტნიორებზე. რადგან საქართველოს დიდი ხნის მხარდამჭერმა, ევროდეპუტატებმა და დიპლომატებმა ევროპის დედაქალაქიდან ისევ ბიძინა ივანიშვილი ახსენეს. მეტიც, ევროპარლამენტში კონფერენციის შინაარსი სწორედ ოლიგარქიულ მართლობასა და რუსულ კავშირებს ეხებოდა. დისკუსიაზე სახელწოდებით ოლიგარქი, რუსული კავშირები,
ომი უკრაინაში და საქართველოს მომავალი. Ერთადერთი ვინც ოლიგარქად მოიხსენიეს, ბიძინა ივანიშვილია. Კონფერენციის ბანერზეც ივანიშვილის ფოტო იყო დატანილი. Როდესაც კონკრეტული ადამიანები ბიზნესმენებს უწოდებენ ოლიგარქს, ეთქვენ მის სანქცირებას, ეს არის არა მარტო რაც უსამართლო განცხადება, უსამართლო შეფასება, ეს არის პირდაპირ უტყვი სიბინძური. Და ვინც ამას აკეთებს, არის სიბინძური სამსახურში. Ამას აქვს ძალიან მარტივი ახსნა და მარტივი ლოგიკა. Ყველა ადამიანი ქვეყნაში ვინ ქვეყნის გარეთ, თუ საუბრობს იმაზე, რომ ბიზნესმენი არის ოლიგარქი და რომ ის უნდა დასანქცირდეს, არის აგენტი. პირდაპირ უტყვი ამას. Ყველა ვინც ამას ამბობს, არის შეულებრად აგენტი, ომის პარტიის აგენტი. Მართველი პარტია აპროტესტებს იმ გზავნილებს, რომელიც ბრიუსელიდან ისმის. Არაერთი მცდელობის მიუხედავად, რომ დაეჯერებინათ ყველა. ბიძინა ივანიშვილი ოლიგარქი არ არის, სტრატეგიულ პარტნიორებთან არაფერმა გაჭრა. კონფერენციაზე, რომელიც ქართველი ხალხის მიმართ დასავლეთის ღია მხარდაჭერის გზავნილით დაიწყო, ხაზგასმით თქვეს, რომ ძალაუფლების მქონე ოლიგარქი ქვეყნისთვის დიდი პრობლემაა და ყველამ უნდა გადაიხადოს პოლიტიკური ფასი, ვინც საქართველოს დასავლეთს აშორებს. ამ კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო, რომ ქართველი ხალხი ისევე როგორც საქართველოს ხელისუფლება დაგვერწმუნებინა, რომ არავინ ცდილობს საქართველოს ან რომელიმე სხვა ქვეყნის ომში ჩართვას. პირიქით, ჩვენ ვცდილობთ რუსეთის შეკავებას. გარდა ამისა, მე როგორც ვიცი, ახლანდელი და წინა მინისტრები საქართველოში ბიძინა ივანიშვილის ეკონომიკურ იმპერიაში დასაქმებულები და მისი ქვეშემრდომები იყვნენ. მე ვთვლი, რომ ასეთი ძალაუფლების მქონე ოლიგარქი ძალიან დიდი პრობლემაა საქართველოსთვის. ბოლო დროს მკაფიოდ დავინახეთ საქართველოს მიერ უკან გადადგმული ნაბიჯები და დასავლეთისგან ჩამოშორება. ეს შემაშფოთებელია და ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩზე თავდასხმა საქართველო-ამერიკის დიპლომატიური ურთიერთობის 30-წლიანი ისტორიის განმავლობაში უპრეცედენტოა. ეს გვაიძულებს, რომ ვიფიქროთ, ხომ არ უნდა გადავხედოთ საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებების მხარდაჭერის საკითხს. უნდა გადავხედოთ იმ ადამიანებთან ურთიერთობას, ვინც ამ პროცესს ხელს უშლის. ქართველი ხალხი ევროკავშირს და ნატოს მხარს აქტიურად უჭერს. ისინი პროდასავლურ იდეოლოგიას ატარებენ. ეს განასხვავებს მათ ხელისუფლებაში მყოფი მთავრობისგან. ქართველი ხალხი ქუჩაში გამოვიდა და უკრაინას სოლიდარობა გამოუცხადა. ეს დასავლეთთან შეერთების სურვილის მაჩვენებელია. თუ დემოკრატიულ გზაზე მოძრაობა გაგრძელდება, მხარდაჭერაც უფრო და უფრო გაძლიერდება. სტრატეგიული პარტნიორებისთვის, რომ საქართველოში ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილია, ამას არამხოლოდ მათ განცხადებებში, არამედ დოკუმენტებსა და რეზოლუციებში ვკითხულობთ. მათ შორისაა ევროპარლამენტის მიერ ივნისში მიღებული რეზოლუცია, სადაც ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილზე დაწერეს, რომ მას დესტრუქციული როლი აქვს ქვეყნის ეკონომიკასა და პოლიტიკაზე. დოკუმენტში შეშფოთებაა გამოთქმული მისი პირადი და საქმეანი კავშირების გამო კრემლთან და აქვე ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანო ევროპულ საბჭოს მოუწოდებს განიხილონ ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესება. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ მსგავსი კრიტიკული გზავნილები და კონფერენციები დასავლეთიდან კიდევ უფრო ინტენსიური გახდება. საქართველოში ოლიგარქიული მართლობა არის საფრთხე მათ შორის რეგიონში დასავლური ინტერესებისთვის და ჩვენ ახლა ვხედავთ საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულებას მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს, ევროკავშირის ელჩის, ზოგადად დასავლეთის მიმართ და მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად დამაფიქრებელია ჩვენი პარტნიორებისთვის. Ვარი დაბრკოლება ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის არის დღევანდელი ხელისუფლება და ის რეჟიმი, რომელიც ამ ქვეყანას მართავს. Რატო არტოვებს ევროპელი სოციალ სტების შემადგენლობას ქართული ოცნება, იმიტომ რომ მაგალითად ევროპელ სოციალისტებსაც მიაჩნიათ, რომ დიახ, როდესაც საქართველოში ოლიგარქზე არის საუბარი, ეს ოლიგარქი არის ბიძინა ივანიშვილი. ქართული ოცნების ამ შემთხვევაში კობახიძის კონკრეტული ამოცანა არის, რომ გადაგვკიდოს მეგობრებს, რომ უარი ათქმევიოს საქართველოს ჩვენს დასავლე პარტნიორებს, ევროკავშირს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და მიზან მიმართულად დღენია და ეს ამ მიმართულებით მუშაობ. ესენი არიან ორჯონიკიძეები, ფილიპე მახარაძეები, ზუსტად აი ეს ადამიანები. მაშინაც 1921 წელს სწორედ ასე ხდებოდა საქართველოს ეროვნული იდენტობის განადგურება. დიპლომატიური ენით, თუმცა მკაფიოდ ეუბნებიან ხელისუფლებას საქართველოში მომუშავე ევროკავშირის წევრი ქვეყნის ელჩები, რომ ევროკომისიის ყველა პუნქტის ზედმიწევნის შესრულების გარეშე ქვეყანას სტატუსის მიღება გაუჭირდება. ოცნების მიმართ კიდევ ერთი მოწოდება: მედია თავისუფლების სტანდარტების დაცვასა და ოპონენტების მიმართ პოლიტიკური დევნის დასრულებას ეხება. ფიქრობ, ევროკომისიის 12-ვე რეკომენდაცია მნიშვნელოვანია და ამ სიიდან ერთი რომელიმე არ უნდა იქნას გამოყოფილი. საქართველოს შეფასება იმის მიხედვით, თუ როგორ შესრულდება მთლიანი პაკეტი.
კანონის უზენაესობა, მედიის თავისუფლება და ყველა სხვა უფლებები უნდა იყოს დაცული. Ჩვენ ყველა ევროპელი დიპლომატი, რომლებიც საქართველოში ვართ, ამ პროცესებს ყურადღებით ვაკვირდებით. Დეოლიგარქიზაციაზე ბევრი იყო საუბარი. Ეს არ ეხება კონკრეტულ ერთ პიროვნებას, ერთ სახელს ან ერთ გვარს. Შეიძლება სხვებიც გამოჩნდნენ. Ეს ყველაფერი სისტემაზეა დამოკიდებული. დამოუკიდებელმა ინსტიტუტებმა არ უნდა მისცენ ერთ ადამიანს მათზე ზეგავლენის მოხდენის უფლება. Ეს ეხება როგორც ეკონომიკურ და პოლიტიკურ, ასევე მედია სფეროებს. ოცნებისთვის 12 რეკომენდაციიდან რამდენიმე პუნქტი მიუღებელია. Მათ შორისაა დეოლიგარქიზაციის საკითხი და ბიძინა ივანიშვილის არაფორმალური მართველობის დასრულება. ამიტომაც მართველმა პარტიამ ისეთი კანონპროექტი შეიმუშავა, რომელიც ყველას შეიძლება შეეხოს, გარდა ბიძინა ივანიშვილისა. Სამწუხაროდ ზუსტად ამ სასახლეში 2008 წელს იქნა დაშვებული სტრატეგიული შეცდომა, როდესაც უკრაინის გაწევრიანება ნატოში შეაფერხეს. ამ სიტყვებით მიმართა დღეს დმიტრო კულებამ რუმინეთში შეკრებილი ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებს. 14 წლის წინ ბუქარესტის ისტორიულ სამიტზე საქართველოს და უკრაინისთვის მაპის არ მიცემამ რუსეთი წაახალისა იმავე წელს აგვისტოს ომი დაეწყო. 2014-ში ყირიმი, წელს კი უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე ფართო მასშტაბიანი სისხლის ზღვა. 2008 წლისგან განსხვავებით პარტნიორები დღეს საქართველოსაც ახსენებდნენ, თუმცა იქვე განმარტავდნენ, რომ ოფიციალურმა თბილისმა თავად უნდა აირჩიოს უნდა თუ არა ჩრდილო ატლანტიკური ოჯახის წევრობა. რუმინეთში იმყოფება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრით, თუმცა მის განცხადებებს საქართველოს პოზიციონირებაში სიცხადე საერთოდ არ შეუტანია. ნინო გაზელიანი ადევნებდა თვალყურს ბუქარესტის ასევე ისტორიულ მინისტერიალს და ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რა დაპირებები მიიღო უკრაინამ და როგორ გამოიყურებოდა ამ ფონზე საქართველო? Თავარი დაპირება, რაც მიიღო უკრაინამ ბუქარესტის მინისტერიალიდან, არის ის, რომ მან უნდა გაიმარჯვოს ამ ომში და ამისათვის საჭირო არის, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს დახმარება ამ ქვეყნის სადმი. თუმცა ჩვენ ვხედავთ 24 თებერვლის შემდეგ, რომ მთელი მსოფლიო, ყველა ევროპული ქვეყანა, შეერთებული შტატები, ნატოც ყველანაირად ცდილობს, რომ სწორედ ყველა საჭირო დახმარება გაუწიოს ომში მყოფ ქვეყანას რუსული აგრესიის დასახმარებლად. დღეს კიდევ ერთხელ გაჟღერდა საქართველოსა და მოლდოვის, ასევე ბოსნია ჰერცეგოვინის შესახებ განცხადებები და აღიარა ის ნატოს წევრმა ქვეყნებმა, რომ სწორედ 2008 წლის გამოცდილება მათ არ გაიზიარეს და ფაქტობრივად სწორედ ეს გახდა იმის მიზეზი, რაც უკვე მიმდინარე წელს ჩვენ მივიღეთ უკრაინაში და დაშვებული შეცდომა მათ უნდა გამოასწორონ იმისათვის, რომ ისევ არ განმეორდეს უკრაინის მსგავსი მოვლენები. იმავდროულად ისინი აცხადებენ, რომ მაგალითად ნატოს გენერალმა დივანმა თქვა, რომ აუცილებელი არის საქართველოში კვლავ გატარდეს საკმაოდ მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური რეფორმები. მინისტერიალი დასრულებული არის, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი გზავნილი, რითიც დავიწყე, არის ის, რომ უკრაინამ ამ ომში უნდა გაიმარჯოს. უკრაინამ ომში უნდა გაიმარჯვოს. ასეთია ბუქარესტში გამართული ნატოს მინისტერიალის მთავარი გზავნილი. ახლა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ამოცანაა დაეხმაროს პარტნიორ ქვეყანას ამის მიღწევაში. ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები შეთანხმდნენ, რომ კიდევ უფრო გააძლიერონ მხარდაჭერა, როგორც სამხედრო, ისე ეკონომიკური, ფინანსური და ჰუმანიტარული მიმართულებით. უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანაა, რომ უკრაინამ გაიმარჯვოს როგორც სუვერენულმა და დამოუკიდებელმა სახელმწიფომ ევროპაში. ამისთვის ჩვენ უნდა მოახდინოთ სამხედრო, ეკონომიკური, ფინანსური და ჰუმანიტარული დახმარების მობილიზება, რადგან თუ უკრაინა დამარცხდა, მაშინ მისი სახით ვერც ნატოს წევრობის კანდიდატი ქვეყანა იარსებებს. ამიტომ ნატოს წევრმა სახელმწიფოებმა ნათლად განაცხადეს, რომ მზად არიან უკრაინას დახმარება გაუწიონ სამხედრო აღჭურვილობით, საწვავით და ყველაფრით, რაც უკრაინას საკუთარი თავის დაცვისთვის სჭირდება. სწორედ ეს არის ჩვენი უპირველესი და ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა. ვიცით, პრეზიდენტ პუტინის სახელმძღვანელო ის ფიქრობს, რომ თუ საფასურს გაზარდის, მსოფლიო უკრაინას მიატოვებს, მაგრამ მისი სტრატეგია არც ახლა მუშაობს და ვერც მომავალში ვერ იმუშავებს. ჩვენ გავაგრძელებთ და ვამტკიცოთ, რომ ცდება. სწორედ ეს მოვისმინე ბუქარესტში, ყველა ქვეყნისგან მკაფიოდ და ხმამაღლა. რეგიონული უსაფრთხოებისთვის ნატო უკრაინის გარდა საქართველოს, მოლდოვისა და ბოსნია ჰერცეგოვინის დაუყოვნებლივ დახმარების საჭიროებაზეც საუბრობს. ამის აუცილებლობაში კი ჩრდილოატლანტიკური ალიანსი სწორედ უკრაინის ომმა დაარწმუნა. დღეს ბუქარესტში ყველა აღიარებდა, რომ 2008 წელს საქართველოს მიმართ დაშვებული შეცდომა გახდა იმის მიზეზი, რაც ახლა უკრაინაში ხდება.
Ficrup Ucrainei s-a îmbăbmat ce-n guastav la rom. Am cuqnebs axlabe unde davex maro, cenam procese bi arasori mimartule bit zava. Rogurces Ucrainei șem tăvași moxta. Zred amitom guacuș, ce-n sakartolo și treninge bise da șepase bis centri, sadat NATO-s atobit zaro madgineli mușaops. Karda amisa mokavșire bi gaag zeleben am kharda ceras. Radgan ce-n kucir deba sakartolo san gărzelua diani partnioroba. Ce-n asove kide vertxal dava da sturet, ce-n im kharda ceras sakartolo suverenitetisa da teritoriul imtlianobisadmi. Ucavșirea mea aghnișne sakartoloși, democratiului reforme bizgatare bisa uțile bloba. Samțo Harod, zusta tam sa sahleși, uria ta sruat să-l sikna dașe boli strategiului șetstoma, rodesați Ucrainis gața uria neba NATO și șia perhes. Samțo Harod, amina idan, tava drumineti, Ucrainis se urobisnit kisem hardam ceria. Ce ugera rom discusia Ucrainis aplicația ze unda daic osta migvačnia, rom țarsul și dașe boli șetstome bizgamostoreba, uria ta sorsta samțel șesat zlebeli ikneba. Შეხვედრას ბუქარესტში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრიც ესწრებოდა. დასავლელი კოლეგები იხსენებდნენ იმ მხარდაჭერასაც და შეცდომებსაც, რაც საქართველოში რუსეთის შემოჭრას მოჰყვა. Simbolurile romi opreviți în Bucarești, țin moviment, țin partenerii bizcani, zâlianzlieri, cardam jeri, zâlnilevi, țin partenerii mazari am capiot, dar deschides promovarea muhar sacartolos progresul integrației NATO și de acest proces a ucilor blagat zăldeva, fazica este o sacartolos roguri, erbul partenerii regiunii NATO și de țin dar țin amuli vartrom, mizgaus formatepși, țini zâlnucena, gazlieri, zâlnul cu smoitans. Ჩვენ უნდა დავიცვათ საქართველო. მახსოვს იტალიის ჩართულობა წლების წინ, რომ შეგვეჩერებინა რუსეთის შეჭრა. Ეს იყო იტალიის ყოფილი მთავრობის მუშაობის კარგი შედეგი. უპირველესად კი ჩვენ უნდა დავიცვათ დასავლეთ ბალკანეთისა და უკრაინის სამეზობლოში მყოფი ყველა ქვეყანა. თავად საქართველოს გადასაწყვეტია, როგორი თანამშრომლობა სურს ნატოსთან, თუმცა ჩვენ ამ ქვეყანას ყოველთვის მხარს ვუჭერთ, როგორც ნატოში, ასევე ევროკავშირში გაწევრიანების მხრივ. Ჩვენ გქონდა საუბარი ბუქარესტის სამიტის შესახებ, რომელიც 2008 წელს გაიმართა და გავიხსენეთ, რომ საქართველოსა და უკრაინას ნატოს წევრობას შევპირდით. Ახლა მთავარი თემა ის არის, თუ რა პოლიტიკური გეგმა უნდა დავსახოთ, რომ ეს პირობა შევასრულოთ. Bucureștii NATO-s ministerialii შემაჯამებელი ბრიფინგების paralelurat Madridში Ucrainii საელჩოსთან აფეთქების ხმა გაისმა. Როგორც ირკვევა, აფეთქება მაშინ მოხდა, როცა საელჩოს თანამშრომელმა კონვერტი გახსნა, სადაც მცირე ზომის ასაფეთქებელი მოწყობილობა იყო. Აფეთქების შედეგად საელჩოს თანამშრომელი დაშავდა, მას საავადმყოფოში გადაყვანა დასჭირდა. Უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააფრთხილა უკრაინის ყველა საელჩო. გააძლიეროს უსაფრთხოების ზომები, ასევე მოუწოდა ესპანეთის ხელისუფლებას სასწრაფოდ გამოიძიონ ეს საქმე. Vindgas am აფეთქების უკანან რა მუხლით დაიწყო გამოძიება ჯერ უცნობია. 24 თებერვლის შემდეგ ეს არის პირველი შემთხვევა, როცა უკრაინის ფარგლებს გარეთ მის წარმომადგენლობასთან მოხდა აფეთქება. აფეთქებების ხმა კი კვლავის მის უკრაინაში. უკრაინული მხარის შეფასებით ფრონტის ხაზზე დაძაბული ვითარება და ოკუპანტისგან ახალ შეტევებს ელოდებიან. Paralelurat ოფიციალური კიევი აცხადებს, რომ საჭიროა შეიქმნას ტრიბუნალი, რათა რუსეთმა და რუსმა სამხედროებმა პასუხი აგონ ჩადენილი დანაშაულისთვის. Ucraina ყველაფერს აკეთებს, რათა სამხედრო დამნაშავეებმა პასუხი აგონ. Სამწუხაროდ, საერთაშორისო სამართლებრივი ინსტრუმენტები საკმარისი არ არის, რათა რუსეთის სამხედრო მაღალჩინოსნები დაისაჯონ. Საჭიროა სპეციალური ტრიბუნალი. ყველაფერს ვაკეთებთ, რათა ეს ტრიბუნალი შეიქმნას. Სამართლიანობა უნდა აღდგეს. Უკრაინის გენერალური პროკურატურა სამხედრო დანაშაულის ფაქტებს ამ დრომდე აგროვებს. რუსებმა თითოეული დანაშაულისთვის პასუხი უნდა აგონ. ჩვენი პარტნიორებისგან მხარდაჭერას და თანადგომას გვდნობთ. ვითარება მძიმეა. Ucrainii საჰაერო თავდაცვას მეტი შეიარაღება და სამხედრო დახმარება სჭირდება. Რა თქმა უნდა, რუსეთი იერიშებს არ შეწყვეტს. Მოსალოდნელი საფრთხეების შესახებ ბევრს საუბრობენ და ეს აზრს მოკლებული არ არის. Ტრის სამიზნე კვლავ მოსახლეობა და ენერგოობიექტები იქნება. ჩვენი მიზანია ყველა რაკეტა, რომელსაც რუსეთი გაისვრის, ჰაერში ავაფეთქოთ. Ომის 280 დღეს რუსეთის შესაჩერებლად კიდევ ერთი ინიციატივით გამოდის ევროკომისია. გეგმა დაყადაღებული რუსული აქტივების კონფისკაცია. Ursula von der Leyenის თქმით, დაბლოკილია რუსეთის ცენტრალური ბანკის 300 მილიარდი ევროს რეზერვები და გაყინულია რუსი ოლიგარქების ფული 19 მილიარდი ევრო. ეს თანხა უკრაინაში რუსული აგრესიის შედეგად მიყენებული ზარალის ანაზღაურებას მოხმარდება, მაგრამ ამისათვის საჭიროა მოიძებნოს ლეგალური გზები და ევროკავშირის სწორედ ახლა ამ გზებს ეძებს.
Galadze Liluașvili, Mamațașvili, oligarhii tavsi clanis qvelaze gavlenian figurebs kritikuli mediis cinaamdeg brzolashi rtavs. Pedakalakis meri usaptqobis samsakhuris shepi da klanuri biznesis metvalqure Deidashvili ertmanetis miqolebit uchivian telekompaniebs. Pidzinevanishvilis morchilma sasamartlom dges ukve daakmaqopila Galadzis da Liluašvilis sarchelebi. Or dgeshi tsnobili gaxteba gadaqotileba Mamațașvilis sakmeze. Qvela shemtkhovashi telekompaniebi mtavari TV pirveli da Formula antikorruptsiul mozdraobastan ertat mosamartleebma gaamtqunes da daakisres jarima romelits umzimbes finansul მდგომარეობაში აყენებს ისედაც კრიზისში მყოფ კომპანიებს. Mari ki politikuri gada skvati leba kritikuli medijis zina aqdeg miqebulia sa apelatsio sasamartlom tavari arxis. Formulas da natsionaluri mozdraobis lideris Levan Khabeishvilis zina aqdeg Grigol Liluašvilis sarchelze sakalakos gada skvati leba zalashi datova da sosis uprosis mimart tsilisdamebis fakti daadgina. Reportajul მთავარი არხის ეთერში 2021 წლის 11 დეკემბერს გავიდა, სადაც რესპონდენტები ტრანსნაციონალურ დანაშაულსა და თაღლითურ სქემაში სოსის უფროსის სავარაუდო მონაწილეობაზე საუბრობდნენ. გრიგოლ ლილუაშვილი ეთერში გასულ ყველა ბრალდებას უარყოფს, მოპასუხე მხარე კი აცხადებს, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია და დღევანდელ პროცესზე სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი არ ჰქონიათ. Სამართლო მსარჩელი არ დააგმაყოფილა არც ერთი აპელანტის სიმართლე რომ გითხრათ, ანუ მქონდა მოლოდინი იმის, რომ იმუშავებდა მეორე ინსტანცია და საქმეს განიხილავდა მაინც, იმიტომ რომ დამრჩა შეგრძნება, რომ საერთოდ არც კი გადაურშლიათ და არც კი უნახავთ, დატოვეს პირველი ინსტანცია ძალაში. რეალურად მოლოდინი დიდი არ გქონდა, თუმცა მაინც ვიტოვებდით იმეც, რომ შესაძლოა მცირედი ცვლილებები მაინც შეეტანათ ამ სრულიად აბსურდულ გადაწყვეტილებაში. ჩვენთვის განსაკვირი არ ყოფილა ის, რომ დღესაც სასამართლომ, რომელიც არ გამორჩევა არც დამოუკიდებლობით და არც მიუკერძებლობით, და ეს ყოველთვის ცნობილი ფაქტია, არ დააკმაყოფილა ჩვენი საჩვეული და შესაბამისად ძალაში დატოვა პირველ ინსტანციის გადაწყვეტილება. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ამ საქმეზე დავას. Dღეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმის განხილვით დაიწყო პროცესები საქალაქო სასამართლოში. ხელისუფლების დაკვეთა შესრულებულია მოსამართლე ზაალ მარუაშვილმა, ტევა პირველის სამყვანს მაია მამულაშვილს, კახი კალაძისთვის 15,000 ლარის გადახდა დააკისრა და ინფორმაციის საჯაროდ უარყოფა მოსთხოვა. თბილისის მერი ტევა პირველის სამყვანს პირდაპირ ეთერში ნათქვამი ფრაზის გამო ედავებოდა. საქმე ტენდერებსა და სავარაუდო კორუფციულ გარიგებას ეხება. ეს არის სასამართლოს მხრიდან მცდელობა, რომ გააკონტროლოს ჟურნალისტების კითხვები და ჟურნალისტების შებოჭოს საკუთარი გადაცემების წაყვანის დროს. კახი კალაძე შეუძლია მოვიდეს ტევა პირველში, ტევა პირველი მას ვერ გადაუხდის ამ თანხას, იმიტომ რომ ჩვენ ანგარიშებზე გვადევს ინკასო და ფინანსურად საკმაოდ მძიმე მდგომარეობა ტელევიზიაში. შეუძლია კახი კალაძეს მოვიდეს და მოსთხოვოს აღსრულების სამსახურს, რომ წაიღოს მიკროფონები, კამერები, რომლითაც ის ამოიღებს სასამართლოს მიერ მიღებული დღევანდელი გადაცემა წყვეტილებით ამ თანხას. Საპელაციო სასამართლოში დღეს პოლიტიკურად მოტივირებულ კიდევ ერთ საქმეზე იმსჯელეს. ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილი ანტიკორუფციულ მოძრაობას სასამართლოში ედავება. საუბარია ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრების საქმეზე, რომელთან კავშირშიც მამაცაშვილი დაადანაშაულეს. საპასუხოდ კი ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილმა მათ წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. ანტიკორუფციულ მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს სარჩელი კიდევ ერთი დადასტურებაა, თუ როგორ ცდილობს ოლიგარქიული რეჟიმი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას. Საპელაციო კოლეგია, ქართული მართსაჯულება არის ბიძინა ივანიშვილის ინსტრუმენტი და ყველა მოსამართლე, რომელიც ემსახურება ბიძინა ივანიშვილს, არის ფაქტობრივად ტყვედ აყვანილი და ჩვენ გვიჩნდება ეჭვი და ეს ეჭვი არამხოლოდ გონირული, არამედ უკვე ფაქტებით დადასტურებულია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ უჩაზე, მოსამართლე თვითონ ახსენებს ბიძინა ივანიშვილს. Ამ სასამართლო კოლეგიასაც კი წარმოუდგენია, რომ ჩვენ გვიჩივლა ბიძინა ივანიშვილმა. თავად ამბობენ ამას. Antikorupciuli mozdraobis zinaamdeg daqebul sakmeze saapelatsio sasamartlo gadaqotilebas or dgheshi gamoaqhadebs. Fakti ertia rom kartuli otsneba sasamartlos khelit tavuzpali mediise da arasamtvarobo organizatsiebis gachumebis mtsdelobas da dashinebas kvav ganagrzobs.